ჩემი იდეა თბილისის მერს წინასაარჩევნო პიარერცია თუ დედაქალაქის განვითარების თანამედროვე მიდგომები. ახალ პროექტს საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობა მოყვა ნებისმიერ მოქალაქეს პირადი ნომრის შეყვანით შეუძლია დიდი უგულავას საკუთარი იდეა შესთავაზოს ან სხვის ინიციატივას დაუჭიროს მხარი. ვიდრე მსურველთა იდეები საიტზე განთავსდება, მას განიხილავენ და შეისწავლიან. ვებგვერდზე ყველაზე ახალი და საზოგადოებისთვის საჭირო ინიციატივა მოხდება. საკუთარი იდეა დედაქალაქის მერს ჩემმა კოლეგამაც შესთავაზა, პასუხი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. თბილისის მერია იდეებს ამ ვებგვერდზე აგროვებს. იმისთვის რომ თითოეულმა მოქალაქემ დედაქალაქის განვითარებაში საკუთარი წვლილი შეიტანოს, მერია ახალ სერვისს იწყებს. ჩემი იდეა თბილისის მერს. საკუთარი ინიციატივის დასარეგისტრირებლად ან სხვისი იდეის მხარდასაჭერად სპეციალურ ველში პირადი ნომრი შეყვანა აუცილებელი. რატომ გახდა საჭირო იდეის მხარდასაჭერად მაიდენტიფიცირებელი ნომრი შეყვანა, ამ კითხვით მერიის სპიკერს ბაჩო დოლიძეს მივმართეთ. ჩვენთვის თავი იყო რომ დაგვეკეთებია პიროვნული იდენტიფიცირება და დაგვეზღვია დაუჭა ტექსტ სისტემა და იმგვარად რომ ერთ ადამიანს შეძლებოდა მისცება კონკრეტულ ერთ პროექტისთვის. ამ განმარტების მიუხედავად საზოგადოებაში ჩნდება ეჭვი რომ პირადი ნომრების დაფიქსირებით მართველი პარტია საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადება და გამორიცხული არ არის პირადი ნომრები ხმების გასაყალბებლადაც კი გამოიყენონ. არის განცდა და ეჭვი რომ ეს პირადობები არ იყოს გამოყენებული საარჩევნო პროცესში რაიმე ტიპის მანიპულაციებისთვის ხელისუფლების მხრიდან. ეს ეჭვი გვიჩნდება ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბევრი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება წინასწარ ჩამორთმეული პირადობის მოწმობებით ახდენდა სხვადასხვა ტიპის მანიპულაციებს და ხმების გაყალბებას. სხვაგვარად ფიქრობენ არასამთავრობოები. ეს არის ლოგიკური, როდესაც პეტიცია შეგაქვს სახელმწიფო ორგანოში, აუცილებელია რომ იცოდეს სახელმწიფო ორგანოს წარმომადგენელმა თუ ვისგან არის ეს პეტიცია და ვინ არიან ის ადამიანები კონკრეტულად, ვინც ითხოვენ, რომლებიც ითხოვენ კონკრეტულ საკითხებს ამა თუ იმ ორგანოდან. ქუჩების მოპირკეთება, დასასვენებელი პარკების მშენებლობა, სპორტული მოედნები, საფოსტო ყუთები. დღეისთვის ვებგვერდზე 370 იდეა დარეგისტრირებული. გვერდზე ხშირად ისეთი იდეებსაც შეხვდებით, რომელიც მერიის პირდაპირ მოვალეობაა. მაგალითად, 372 იდეა ბარდების მოედანზე ბარდების დარგვა. ახლა მე შევეცდები თბილისის მერს საკუთარი იდეა შევთავაზო, ამისთვის ვებგვერდზე ყველა საჭირო პროცედურას გავივლი და პირად ნომერსაც შევიყვან. თბილისელს ექნება შესაძლებლობა თავისი იდეა მომაწოდოს მე და შემდეგ თუ ამ იდეას ეყოლება ბევრი მხარდამჭერი, ეს იდეა აუცილებლად იქნება განხორციელებული და შესრულებული ჩვენს მიერ.